Tau brundit klavirda pereterši, rogor čekpedit vagrdzelebt temaze saobars, akhla kve studentebi chemoguirtnen da visaobrebs samkhvatro akademiis studentebi konkretuat ra proekts tsaradgenen, Pragaši am zalian mishnelovan dghebze, Georgi Gegechkori kvav chventan ertad aris da stumrebsats gagasnobts Ketevan Shavgulidze, proektis kuratori, Barbara Aslamazashvili, proektis menedžeri, Georgi Ustiashvili, teknikuri personali, Nina Čangotadze, Maria Mukherjan, Ana Merebashvili, studentebi da proektis avtorebi. Mogisalmebit. Didi matloba studiaši მოგდანებისთვის. Waiting for. Ეს უკვე სტუდენტების პროექტის სახელწოდება და ბუნებრივია გვაინტერესებს თავარი კონცეფცია. იმისთვის რომ უკვე გავიგოთ ჩვენც და მაყურებელმაც რაზე იქნება საუბარი. Რა თქმა უნდა, ქართულად ეს ასი ჟღერს ბოლოდინში, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს გზავნილი ყოფილიყო, იმიტომ რომ სამი წერტილი აქვს ბოლოს ჩვენ. Კი ბატონო, ანუ აი ქარას გოდო. ანუ რეალურად ეს გოდოს მოლოდინში, მაგრამ აქ არ არსებობს გოდო, თუმცა გოდოს ეძებენ ესენი და ამ გაჩერებაში იქნება ძალიან ბევრი ფრაზები, ამონარიდები სხვადასხვა პიესებიდან. იდეა გამომწვის იმაში, რომ ეს არის გაჩერება, ძველი საბჭოთა გაჩერება, რომელშიც ჩადგმულია თეატრის კამები, თეატრის ნამდვილი ქალების კამები. ფაქტობრივად ეს არის წარსულისა და აი ამ მომავლის ძალიან უცნაური მიქსი, რომელიც ერთი შეხედვით ძალიან უცნაურად ეთავსება ერთმანეთს. შეუთავსებელის შეთავსება არის. იგივე პრობლემა, ეს პოლიტიკური გზავნილიც არის, რა თქმა უნდა, ერთი შეკითხვა მაქვს. სტუდენტების შემთხვევაშიც თემა იგივე იყო, ამინდი, პოლიტიკა, მუსიკა, ჩვენ საუბრობთ. სტუდენტების შემთხვევაში ჰქონდა საშუალება, რომ ყოფილიყო თავისუფალი თემა, მაგრამ ჩვენ ძალიან გვინდოდა, რომ სწორედ ამ თემასთან ყოფილიყავით რაღაცნაირად და ზუსტად შევეხეთ სამივე თემას, პოლიტიკასაც, ამინდსაც და მუსიკასაც, იმიტომ რომ პოლიტიკის თვალსაზრისით ეს არის გაჩერება, ძველი საბჭოთა გაჩერება, რომელიც არის საკმაოდ ცუდ მდგომარეობაში, რომელიც საქართველოში ძალიან ბევრ ადგილას შეიძლება არეუბნებში ვნახოთ, ეს არის ზუსტი იმიტაცია გააკეთეს. აი მადლობა მინდა უთხრა გიორგი უსტიაშვილს და გიორგი კოზეშვილს, რომელიც ზუსტი იმიტაცია გააკეთეს ამ გაჩერების, რომელიც იქ აიგება, ის არიდება მოხდება და ამ გაჩერებაში არის დამონტაჟებული ნამდვილი თეატრი ორი ხავერდის კამები, ანუ ფაქტობრივად პატარა რიგი თეატრისა. ჩვენ ახლა ხედავთ, ხო? ეს არის. დიახ, რომლის წინ იქნება გაშლილი თეატრალური რუკა, ეს არის ამონარიდები, სხვადასხვა პიესებიდან, რომელიც ყოფილი მოლოდინთან დაკავშირებული. ეს არის ტრამვის ახალწურვილიდან, რომელ და ჯულიეტადან, გოდოს მოლოდინიდან, სხვადასხვა ფრაზები, რომელიც ყოველფერი აი ამ მოლოდინთან კავშირშია. მოლოდინთან, რომელიც არის შუა მდგომარეობა ფაქტობრივად. იმ წარსულსა და მომავალს შორის. შეგვიძლია ჩვენ ვთქვათ, რომ ეს მოლოდინი რა კონცეფცია გვაქვს, ველოდები ვთქვათ, ვიღაც ელოდება გაჩერებაზე ავტობუსს, ხო? ვიღაც ელოდება წარმოდგენის დაწყებას, ვიღაც შეიძლება დაელოდოს ვთქვათ, არ ვიცი, თავის მეგობარს ან შეყვარებულს, ხო? მაგრამ ქვეყანა რას ელოდება, რაღაც კონცეპტუალურად ჩანს, რომ რას ველოდები? ცის გასა. სწორედ, ფაქტობრივად ამ გაჩერებაში არის შემონტაჟებული პატარა ეკრანი, რომელზეც მინდის ამის კადრები. სპეციალურად არის გაკეთებული ისე თითქოს ეს კადრები უჩუმრად უხმოთ მიდის, მაგრამ ამ დროს აი ამ გაჩერებაში აი ამ თითქოს არ შეხედვით სტენსილსის გრაფიტის გვერდით არის აი ეს როგორც რეკლამა, ესე მიდის ეს რაღაცა რაც ჩვენთანაც მუდმივად არის, ხო, ვიდეო ინსტალაცია, რომელიც ჩვენთანაც მუდმივად არის როგორც ტკივილი, მაგრამ აი ამ მაშინ მთლიანად ჩინით არ ვართ. ეს არის ტკივილი, რომელიც მუდმივად არის ჩვენთანაც და ამ დროს ეს რაღაცნაირად არ გაგვითავისებია, რამდენად ჩვენთანაც არის. ამ დროს, რა თქმა უნდა, ეს waiting for story ეს არის ვინდრას ელოდება. შესაძლოა ფაქტობრივად იქნება ბილეთი. როგორ შევლენ ეს დამთვალიერებლები ამ პავილიონში, როგორ მოხვდებიან, ეს არის პატარა ფრაზები დაბეჭდი waiting for და სამი წერტილი. და ყველა ჩაწერს რა ელოდება ის. ანუ ისინი ასე მოხვდებიან ამ პავილიონში, შემდეგ ამას შევაგროვებთ და ეს ძალიან საინტერესო იქნება. ჩართულობა ხდება უკვე დამთვალიერებლის ამ პროექტში, ასე ვთქვათ. და კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი არის, რომელიც სტუდენტებმა გააკეთეს ძალიან კარგად, ეს არის უზარმაზარი რუკა, ეს ტიპ პოსტმოდერნისტული რუკა, სადაც არის სხვა ლოკაციები თეატრალური, რომელიც სრულად აღრეულია. ანუ ერთი თქვა თებე არის ალბრის ბაღთან კავშირში, ალბრის ბაღიდან მე მიდიხარ ოლიმპოზე, ოლიმპოდან მიდიხარ. ძალიან ესე იგი როგორ სტუდენტებს ახასიათებთ, დიდი და განათლებულ სტუდენტებს ახასიათებთ, ინფორმაციის პალიტრა აქვთ და ამ პალიტრის დაკავშირება უნდა ერთმანეთთან და ამიტომაც გამოვიდა ესეც საინტერესო და ახალგაზრდულები. ესე წარმოვიდგინე, არა? მოდი სტუდენტებსაც ვკითხოთ, თავად ავტორებს. მე როგორ ვხვდები, მაინც თეატრზე კეთდება მთავარი აქცენტი, ხო, ორივე შემთხვევაში ბატონო გიორგი, როგორ ვხვდები, პირველ შემთხვევაში, როდესაც ნაციონალურ პროექტზე ვსაუბრობდით, ქალის ხმა ამ სტუდენტების შემთხვევაში თეატრია რაღაც ამოსავალი წერტილი, საიდანაც აი ამოდის და შემდეგ სცენოგრაფების ფესტივალია, ამიტომ ჩვენ სცენოგრაფები ვართ და გავაკეთეთ აქცენტი ჩვენ თეატრზე. აქ არ არის მარტო პოლიტიკური მდგომარეობა ასახული, იქნება დღევანდელი თეატრის მდგომარეობაც. რაღაცა მუდმივად მაყურებლის როლში ყოფნა, რაღაც ნაკლები აქტივობა.
და რა თქმა უნდა ეს რუკაც არ იყო ჩვენი სასწავლო პროცესში რაც გავიარეთ ყველაფერი და ვეცადეთ ყველაზე მნიშვნელოვანი პიესები გვეჩვენებინა. გადმოგეცათ. მოგეცათ. სხვებსაც რომ მკითხოთ, საიდან გაჩნდა საერთოდ იდეა და სამი ერთად როგორ შეიკრიბა და როგორ დაიწყეთ აი პირველი სამუშაო დღე, როდესაც მიხვდეთ რომ ერთობლივად უნდა შექმნათ რამე პროექტი და ერთად იწყებთ მუშაობას. კეთი ჩვენი ლექტორი იყო, 4 წელი გვასწავლიდა. შემდეგ მე და მარიამი მაგისტრატურაზე ჩავაბარეთ, ან ჯგუფელები ვიყავით. ნინიკო, ან მეოთხე კურსი და მაგისტრატურა ერთად ხატავდით ერთ ჯგუფში და ამიტომ ერთად ესე მოხდით, შევიკრიბეთ, სამივე თეატრის მხატვრები ვართ. და აქედან დაუახლოვდით ერთმანეთს და დავიწყეთ. ხო და რადგან 4 წელიწადში ერთხელ ტარდება ეს პროექტი. რამდენი ხანი ამზადებდით ამ პროექტს? დიდი ხანია. ნუ 1 წლის წინ დაიწყეთ და ახლა ამზადება. ნინოს მინდა ვკითხო, მთავარი სათქმელი შენი როგორც პროექტის ერთ-ერთი ავტორის რა არის? რას ეუბნები რაღაშე მოსულ სტუმრებს? ანუ ადამიანი ზოგადად არის ყოველთვის რაღაცის მოლოდინში და ხო და ანუ ხო, და ალბათ ყოველს თავისი პასუხი აქვს აი ამ და ყოველს სხვადასხვა რაღაცას ელოდება. ფაქტობრივად თეატრიც ხო მოლოდინში, აი მახალის ცვლილების, იმიტომაც არის რაღაცნაირი თეატრალური სკამები, ხო, ძალიან ისეთი ტრადიციული თეატრალური სკამები, იმიტომ ფაქტობრივად თეატრში დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დგას პრობლემა ახალი ტიპის თეატრის შექმნისა. ასეც არის მეორე სახელწოდება აქვს სცენოგრაფ ამ ფესტივალს, ზიარი სივრცე. ან გაკეთდეს ისეთი სივრცე, სადაც მხატვრები შექმნიან გარემოს, რომელშიც ინტერაქცია შესაძლებელი იქნება მაყურებელსა და გიორგის მინდა ვკითხოთ, ტექნიკურად რამდენად რთული იყო აი იმედის გადმოცემა, რაც აქვს ბუნებრივი ამ პროექტს? ტექნიკურად ისეთი რთული არ იყო, რადგან დაგვეხმარა აკადემია მაშინ ძალიან და დიდი მადლობა მინდა აკადემიას უთხრა, იმიტომ რომ ყველა პრობლემა რაც ჰქონდა და რაც გვჭირდებოდა ინსტრუმენტი არის თუ მასალის პოტენცია ყოველფერში დაგვეხმარნენ და მოგვერჩი გვეთქნენ და ისეთი რთული არ გამოდგა როგორც გვეკონა. როდის რთულია ხო? როდის ნახავს ქართველების ნამუშევარს ასე თქვა პროექტი როდის გავა საქართველოს პარკლებს გარეთ? რა რიცხვია ჩვენ არ გვითხოვთ ხოთა შორის როდის მიდის? ხახსნა არის, მე მგონი 17-ში არის დახურული გახსნა, ანუ ჟეურის წავრებისთვის და 18-ში უკვე საჭარო. ამ თვის 18-26-ია თვალსდები. თქვენას ელოდებით ამ გამოფენიდან როგორც პროექტის ბედეჯერი მიწერია, ხო? პროექტის ბედეჯერი ხა. თქვენას ელოდებით. ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია ესეთ პროექტებში საქართველოს მონაწილეობა, იმიტომ რომ ყოველთვის ევროპის ქვეყნები ელოდებიან ჩვენგან რაღაცა საინტერესოს, იმიტომ რომ ისეთი ქვეყანა ვართ, რომ ანუ შეიძლება აქენან რაღაცა საინტერესოს და ახალის ნახვა ჯერ ერთი იციან რომ ხელა წვალებაში და ტკივილში ვართ, თუნდაც ეს ომი იმათთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ 4 წლის წინაც მივიღეთ მონაწილეობა, მაშინ როგორც სტუდენტი ვიყავი. მაშინაც პრაღაში ისაც ხო, სისტემა ანუ ერთი ლოკაცია ხო, და მაშინაც რამდენიმე პროექტი როცა გავგზავნეთ, აქცენტი გააკეთეს იმაზე, სადაც ომი იყო და საერთოდ ვერ წარმოედგინათ, რომ შეიძლება და ამ თემაზე გვერდი აგვეღლო და ამ შემთხვევაშიც ამ პროექტშიც რაღაცა ჩვენი რეკლამა არის ომი ესე გამოგვივიდა და კიდე მინდა დავამატო, რომ ძალიან მნიშვნელოვანია კეთიმ რაც ელაპარაკა იმ თემას მინდა დავამატო ის, რომ ეს რუკა რომელიც ჩვენ გვაქვს და გაჩერებაც ვიღაც ყველა რაღაცას ელოდება გაჩერებას, ხო? ანუ განუსაზღვრელია ეს მატარებლის გაჩერება არის თუ ავტობუსის ტურიზმი, მაგრამ მნიშვნელოვანი ის არის, რომ აქედან არც ერთი მატარებელი არსად არ მიდის და ანუ ტრანსპორტი არ მიდის იმ ადგილებზე, რაც რუკაზე არის და ამის მიზეზი არის ხან ამინდი, ანუ მაგალითად ჰამლეტში, სადაც აი ნუ მაგალითად ალუბლის ბაღში ვერ მიდიხარ, იმიტომ რომ გაიკაფა და ამას აცხადებს პროექციით გავა, რომ აი ვერ მოვა ავტობუსით. ასევე ვიდეოს შროობისას ისმოდა რაღაცა ეს ხმები, ეს არის რაც აცხადებს, ეს არის ნიკა მაჩაძე მუსიკა. ნიკას ხარ მიკა? სწორედ ძალიან დიდი მადლობა. ნიკას მუსიკით მიდის. ხოლმე ჩეხებისთვის მნიშვნელოვანია ხო ოკუპაცია, არც ეს შორეულ წასულში იყო მათთვის ისტორიას და ასევე ოკუპანტების ერთეგივე ყავდა. მე და ნიკას საუბარი ქონდა 4 წლის წინაც ნიკამ გააკეთა ეს
მუსიკა ხო, ნუ მუსიკალური სახლება, მუსიკალური სახლება, იმიტომ რომ ეს ლესენაც გააკეთე და ზუსტად მიხვდა რა უნდა ყოფილიყო, იმიტომ ეს თემა რომელიც ამ თაობას ძალიან მნიშვნელოვანია, ეს იმდენით ახლოს არის, ეს ყველაფერი ზუსტად განიცდის ამას და არ დაჭირდა ძალიან ძიხას ახსნა, იმიტომ ეს პროფესიონალია, მაგრამ მინდა გითხრათ რომ ეს მუსიკა შედგება სხვადასხვა ცნობილი მონოლოგებისგან, როგორც არის ლორენს ოლივიეს მაგათ ჰამლეტი, ირენ პაპასი, ასპასია პაპატანასი, ინგრიდ ბერგმანის ადამიანის ხმა და ასე შემდეგ, რომელიც არის შეკრებილი აი ამ რაღაც ჩვეულებრივ ყოფით ხმებთან და შეზავებული. ეს ის ცნობილი მონოლოგები, რომელიც ყოველას გესმის, ყოველამ ვიცით, მაგრამ ამ დროს აბსოლუტურად სხვა კონტექსტში შეიძლება ერთი კითხება, როგორც ამოგლეჯილი ამ კონტექსტიდან, ისე როგორც ის გამები, რომელიც აი რაღაცა აი ამ გაჩერებაზეა თითქოს მიტოვებული და თავის ჩვეული კონტექსტიდან ამოღებული, იმიტომ რომ რაღაც ახალია შესაქმნელი. მე რა თქმა უნდა, იმისთვის რომ შინაარსი გაერთიანდეს, ის ახალი შინაარსი შეიქმნას, რომელიც ახალ დროს სჭირდება და ადეკვატურად. როგორც ვიცი, რაღაც ამინდის რუკა შეიქმნა განსხვავებული, თუ რაიმე შეცდომით აიცი. შეგვიძლია ამაზეც ვისაუბროთ? ამინდის. ხო, ნუ ანუ იქ ზერთად ამინდი არის ხელის შემშლელი იმისა, რატომ ვერ მიდის ტრანსპორტი დანიშნულების ადგილას. და ესეც პიესებიდან არის ამოღებული, რაც ხდება პიესაში, იქიდან იმის მიხედვით, მაგალითად ბირნამის ტყე დაიძრა და იქ ვერ მივალ. ბატონო გიორგი, მე მინდა ვისაუბრო ასევე კულტურის სამინისტროს როლზე. რეალურად რა მონაწილეობას იღებს კულტურის სამინისტრო ამ შემთხვევაში და იქნება თუ არა ეს უკვე ტრადიციული და პრიორიტეტი, ასე ვთქვათ, კულტურის სამინისტროსთვის. Ну, расაკვირველი იქნება, მინდა გითხრათ, რომ სტუდენტი და მომავალი თაობალი პრიორიტეტული სამხატვრო აკადემია ხა ჩემთვის პირადად არის განსაკუთრებული ზრუნვისაგან, ხა მე ხშირად ჩემ პირად ვანთვე ხოლმე სახელმწიფო პრინტესე, მაგრამ ეს ჩემ მარტო ჩემ პირადად არის, უბრალოდ მე აკადემიის პედაგოგი ვარ. და თეატრ ხათაშორის თეატრის განხრა იყო ცოტა დაჩაგრული მხრივ, ორი წლის განმავლობაში სახვითის ფაკულტეტი, ასევე მედია ფაკულტეტი, ხტელბიანკოს ფონდიდან ფლორენციაში სამჯერ იყვნენ, ახლა კიდე მიდიან, ასევე დრეზდენში იყვნენ, სწავლენ აგვისტოში სახვითის ხუთი სტუდენტი ერთთვიან პრაქტიკაზე და ეს თეატრის მიმართულებით ცოტა დაჩაგრულები იყვნენ და აი კარგია რომ ახლა ამ კვადრენალეზე მოხერხდა და მე დარწმუნებული ვარ რომ შემდეგ კვადრენალეზე კი არა ისედაც ყველა მიმართულებას მიაქცევა ყურადღება და ეს პროექტიც, როდესაც შემოვიდა მე თავიდანვე ჩართული ვიყავი, ძალიან მომეწონა ეს პროექტი განსაკუთრებით, იმიტომ რომ ყველა სპექტაკლს ჭირდება გადაწყვეტა, ეხლა ეს მომავალი თეატრის მხატვრები არიან და პირველი შეკითხვა რაც რეჟისორს უნდა დაუსვას ხატვარმა, სად ვთამაშობთ ამ, აი ეს როგორი გადაწყვეტა თუ არა სპექტაკლს, რაც არ უნდა გენიალური რეჟისორი იყოს, იმ გარემოში არ გამ არ შედგება პრობლემები და აი ამ აქვს გადაწყვეტა იდეა და ეს თეატრალიზებულად არის გაკეთებული, ყველაფერს ამართა შიგნით, მე რასაც გინდა გააკეთე მოძებნილი არის ეს კატასტროფა და მე ხარ სტუდენტებმა ამას მიაგნეს და მაგ ძალიან დიდი მომავალი. ცოტა რომ დაგვს ქეთქინდოდა რაღაც მინდა რა თქმა უნდა ერთადერთი სცენოგრაფიაში ეს ფესტივალი და მკვეთრად მნიშვნელოვანია და მნიშვნელოვანია იმ ხრივაც რომ პრინციპში აი ამ ეგზისტენციალ აბსურდულ სამყაროში ვიზუალური ნიშნები, ну ერთად გამართიანებელ ნიშნებად იქცა, ამიტომ ხატრობის როლი, არტისტების როლი არის უმთავრესი სიტყვაზე მეტად დღეს დღესობით ესეთი ვიზუალური ნიშნები ფასავდა სწორედ ამაზე ეს ფესტივალი. ალერო იქნებ ვიზუალურ მაჟინიშნება მაინც შექმნას აი საერთო რომელიც კომუნიკაციას ხასიათებს. დიდი მადლობა მოგზაურობისთვის, ძალიან გამიხარდა ესეთი ამბავი რო ხდება და რა თქმა უნდა ეს სტუდენტები რომლებიც ჩვენთან არიან, კარგია რომ ასეთ უკვე დავალებებს იღებენ და საერთაშორისო დავალებებს რომელიც ჩვენებათ რომ ეს არის ხო იმის წარმატებას გისურვებთ. თეატრის ხატვა ძალიან რთული პროფესია და მნიშვნელოვანია. მისურვებთ წარმატებას. მადლობა მოგზაურობისთვის, ჩვენ რეკლამას გავდევთ, რეკლამის შემდეგ კვლავ საუბრობ წიგნებზე როგორც ვთქვი და 15 საუკეთესო მოთხრობა 2015 წელს. კი მაგ და გოლოდეთ.